კოლეგებო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. წარმოგიდგენთ ცვლილებათა პაკეტს, რომელიც შეეხება ადმინისტრაციულ და სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილებებს, ასევე თამდე პროექტებს. ვინაიდან მეორე მოსმენა მუხლობრივად გვიწევს განხილვა. კი ბატონო, მუხლობრივად გავდივართ. პირველ მუხთან დაკავშირებით ხომ არ არის კითხვები. პირველი ნაწილი. ეს არის ადმინისტრაციულ სამართალთა კოდექსი, ხო? დიახ, ადმინისტრაციულ სამართალთა კოდექსი. კი ბატონო. ქალბატონი ეკაბესელია, შემდეგ ბატონი ბექანასრიშვილი. დიახ, პირველ ნაწილზე გვაქვს ეხლა მსჯელობა. ქალბატონო ეკა, პირველ ნაწილზე გვაქვს კითხვები. დიახ, ბრძანეთ. მადლობა ბატონო არჩილ. ბატონო ანდრე, პირველი მუხლი, რომელიც ეხება იზოლაციის და კარანტინის წესების დარღვევას. პირველი რაც მინდა კითხოთ, ჯარიმის ნაწილში თუ არის რაიმე ცვლილება, იმიტომ რომ პირველი მოსმენის დროს იყო ჩემი წინადადება, რომ არა ფიქსირებული თანხა ყოფილიყო 2000 ლარი, რაც მძიმე იქნება ცალკეულ შემთხვევაში იმ პირებისთვის, ვინც შეიძლება იყოს სოციალურად დაუცველი ან სხვა მძიმე სოციალური სტატუსის მატარებელი პირისთვის და სიმძიმის მიხედვითაც რომ განისაზღვროს და სამართლიანი იყოს, უმჯობესია რომ იყოს შესაძლებლობა ნაკლები თანხა იყოს გამოყენებული დაჯარიმების სახით. შეიძლება იყოს საჭიროება მაქსიმუმის გამოყენების, მაგრამ კანონი უნდა იძლეოდეს ასეთი შესაძლებლობას განსაკუთრებით, როდესაც მისი გასაჩივრება მოხდება და პირი სადაოდ გახდის ამ ჯარიმას. ეს ერთი შეიცვლება თუ არა ეს მიდგომა, იმიტომ რომ ეს ჩვენი მოქალაქეებისთვის სადაც მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობას კიდევ უფრო მეტად დაამძიმებს, თუ ასე დავტოვებ და მეორე, შენიშვნაში არის მითითებული პირს გადაყვანა შესაბამის სივრცეში მოსათავსებლად, რომელიც უნდა განახორციელოს სამართალ დამღობის მიმართ უფლებამოსილმა პირმა და ეს არ არის ადმინისტრაციული დაკავება. კითხვა არის შემდეგი: შეუძლია თუ არა ასეთ პირს, რადგან ის ადმინისტრაციულ დაკავებად არ განიხილება, არ დაემორჩილოს შესაბამის უფლებამოსილ პირს და განაცხადოს, რომ ის დაკავებული რადგან არ არის და მისი თავისუფლება შეზღუდულია რადგან არ არის, ესე ვთქვათ, არ დააყოვნონ, არ დარჩეს იმ ადგილას, სადაც მისი თავისუფლება იზღუდება და რო განმარტოთ, რას ნიშნავს, რომ ეს არ ითვლება ადმინისტრაციულ დარღვევად. ადმინისტრაციულ დაკავებად. მადლობა. ბატონი ბექანასრიშვილი. ესე იგი, რაც თვითონ საურავს შეეხება და ჯარიმებს შეეხება, ზოგადად ნებისმიერი ჯარიმა არის მიმართული პრევენციისკენ და არა დასჯისკენ. ამაზე ყველა ვთანხმდებით, ხო? აქედან გამომდინარე, ის უნდა იყოს შესაბამისი, ვთქვათ, იმისა, თუ რა იქნება ამ შემთხვევაში ის წონა, რომელიც ამ პრევენციას მოახდენს და არ დასჯის ადამიანს. ამიტომ შემოთავაზება მაქვს ზოგადად, რომ იქნებ ეს ჯარიმები, მე ჯარიმის გაუქმებას არ ვამბობ ამ შემთხვევაში, არამედ ვსაუბრობ იმაზე, რომ პროპორციული იყოს იმ ადამიანის შემოსავლის. გესმით, ძალიან ბევრ ქვეყანაში ჯარიმა არის შემოსავლის პროპორციული. ჩვენც გვაქვს ამის პრაქტიკა, ხო? ბრუნვაზე არის მაგალითად მიბმული რიგი ჯარიმები, იგივე შრომის უსაფრთხოების მიმართულებით და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, იქნებ შეუსადაგოთ ეს იმ ადამიანის შემოსავალს, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ამ ადამიანებს დავაყენებთ შემდგომში უკვე ვალაუვალობის მდგომარეობაში და პრობლემის წინაშე. გამომდინარე იქიდან, რომ მათ შემოსავალი არ ექნებათ, იძულებულები იქნებიან სადმე ან მიკროსაფინანსოში ისოცხონ ეს ფული პროცენტით და შესაბამისად უკვე მთლიანად მათი სოციალური მდგომარეობა გაუარესდეს იმდენად, რომ დიდი პრობლემის წინაშე აღმოჩნდნენ. ამიტომ თუ შესაძლებელია, მთავრობას ამის მექანიზმი ექნება, რომ ნახოს შემოსავლების მიხედვით, განსაზღვროს პროპორცია შემოსავლის მიხედვით, რომ იყოს ყველაზე დაბალი მაჩვენებელი ჯარიმის, მაგალითად არ ვიცი, თუ დღეს არის 3000, დაუშვათ, რომ ჯარიმა იყოს ყველაზე დაბალი შემოსავლის შემთხვევაში იყოს ეს 500 ლარი, ამის გადანაწილების შესაძლებლობაც არსებობდეს, მაგრამ ერთი ხელის მოსმით, ვისაც 30000 აქვს შემოსავალი და ვისაც მაგალითად 5000 ლარი აქვს და ვისაც 500 ლარი ზოგადად 500 ლარი აქვს შემოსავალი, მას რო 3000 ლარი დავაკისროთ, მე მგონი სამართლიანიც არ იქნება და ეს არ არის რაღაცა ახალი პრაქტიკა, ამის გამოცდილება არსებობს და იქნებ ამ მიმართულებით წავიდეთ, რომ სოციალურად სამართლიანი იყოს ეს ყველაფერი. მადლობა. გთხოვთ ბატონო ანდრე უპასუხოთ. დიახ, მადლობა შეკითხვებისთვის. რაც შეეხება
რაც შეეხება პირველ შეკითხვას ჯარიმის ნაწილში ცვლილება გვაქვს თუ არა შემოთავაზებული, ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ კიდევ ვიმსჯელეთ, გავიარეთ კონსულტაცია ასევე შესაბამის სახელმწიფო უწყებებთან, იქნება ეს შინაგან საქმეთა სამინისტრო და თუ სხვა ორგანოები და შესაბამისად არსებული სიტუაციიდან გამომდინარე არსული პრაქტიკის გათვალისწინებით და ასე შემდგომ, ვინაიდან აქ საქმე შეეხება საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ კანონს და ამ კანონში გათვალისწინებულ კარანტინის და იზოლაციის წესის დარღვევას, რაც პირდაპირ ნიშნავს შემდეგს, რომ თუ კი მე ვარ თუნდაც სოციალურად დაუცველი და ვიცი, რომ ვარ კონტაქტში დაავადებულ პირთან, ჩავედი ქუჩაში, შევედი მაღაზიაში და ამით მე ვინმეს რაიმე გადავდე, ეს არის ძალიან მძიმე შედეგი და ეს უქმნის ჩვენი საზოგადოების სიცხეს და ჯანმრთელობას საფრთხეს. სწორედ აქედან გამომდინარე და ბატონმა ბექამაც ახსენა, რომ პრევენცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, ნამდვილად არავის არ უხარია და არავისთვის ეს სიამონება არ არის, რომ ვინმეს ან ჯარიმა დავაკისროთ, ან პასუხისგებაში მივცეთ, ეს არ არის ჩვენი თვითმიზანი. ჩვენი თვითმიზანია პრევენცია. ამიტომ ყველამ განურჩევლად რაიმე ნიშნისა უნდა ვიცოდეთ, რომ ყველა კანონის წინაშე ვალდებულნი ვართ, რომ თანაბრად დავიცვათ ეს წესები და შესაბამის შემთხვევაში თუ მე არ დავიცავ ამ წესს, მაშინ დამეკისრება შესაბამისი პასუხისგებლობა. რაც შეეხება შემცირებას, ვინაიდან ნახეთ რა სიტუაციაა. ჩვენ გვაქვს ადმინისტრაციულ სამართალდაღოვანთა კოდექსში მუხლები, რომლებიც ექვემდებარება სასამართლო განსჯადებას. ანუ ჯარიმას აკისრებს სასამართლო და არა პატრული. არის მუხლები, რომლებსაც პირდაპირ ქვითარს გამოწერს პატრული. ისეთ მუხლებში, როდესაც პატრული გამოწერს ქვითარს, არსად არ არის დისკრეცია პატრულმა კონკრეტულ შემთხვევაში ანუ არ არის შემოთავაზებული არც ერთ მუხლში დღემდე არსებულში ადმინისტრაციულ სამართალდაღოვანთა კოდექსში, რომ ხონდეს დისკრეცია 100-დან 1000 ლარამდე და თავისი შეხედულებისამებრ გამოწეროს. რატომ? ვინაიდან სასამართლო კონტროლი ამ ეტაპზე არ არის გარკვეული რისკები, ამიტომ საჭიროა ნორმა განჭვრეტადი იყოს და ფიქსირებული იყოს. ამიტომ ჩვენ ახლა ნახეთ რა სიტუაცია გვაქვს. ეს არის არა ჩვეულებრივი დარღვევა, არამედ კარანტინის და იზოლაციის წესის დარღვევა საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ კანონით. ეს ნიშნავს იმას, რომ პირი, როდესაც არღვევს ამას, ეს ნიშნავს იმას, რომ პირი არის ან ინფიცირებული, ან კონტაქტი ჰქონდა, ან გადაყვანილი იყო შესაბამის სივრცეში და გამოვიდა და დატოვა ტერიტორია და ამ ადამიანის სასამართლოში გადაყვანა, რომ დაუშვათ, დაგეთანხმოთ და გითხრათ, რომ კი დავაწესოთ ეს დისკრეცია და სასამართლომ შეუფარდოს, შეუძლებელია, ვერ მოხდება პირდაპირ გადაყვანა სასამართლოში. ამიტომ ეს არის შეტანილი იმ მუხლებში, სადაც პატრულს ექნება პირდაპირ უფლებამოსილება და ვალდებულება, რომ პირდაპირ ფიქსირებული ჯარიმა გამოწეროს. მაშინ ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ, უფრო ან ნაკლები იყოს, ან უფრო მეტი იყოს, მაგრამ ამ ეტაპზე შეჯერებული პოზიციაა კონსულტაციების შედეგად და მიგვაჩნია, რომ კანონმდებლობაში დღესაც არსებობს მთელი რიგი ნორმები, მაგალითად პროდუქციის, როგორც გითხარით, ადმინისტრაციულ სამართალდაღოვანთა კოდექსში 177 მუხლი გვაქვს, რომელიც ითვალისწინებს პასუხისმგებლობას სამოქალაქო უსაფრთხოების სფეროში დადგენილი მოთხოვნების დარღვევისთვის. ამ დარღვევისთვის არის გაწერილი სანქცია 3000 ლარის ოდენობით ერთ-ერთ პუნქტში. ანუ ჩვენ ეს არ აგვიღია ჰაერიდან, რაღაც ანალიზის შედეგად მივედით, რომ თუ კი კანონმდებელმა თავის დროზე ჩვენ ჩავთვალეთ, ჩვენ თუ სხვებმა, როდესაც ეს მიიღეს, რომ სამოქალაქო უსაფრთხოების სფეროში დადგენილი მოთხოვნის შეუსრულებლობა არის დარღვევა და მით უმეტეს 3000 ლარით. ამ შემთხვევაში თუ კი კარანტინს და იზოლაციას არღვევს ადამიანი, მაშინ უნდა იყოს ასევე პროპორციული. ამიტომ ჩვენ არ დავადგინეთ 3000, დავადგინეთ 2000. ხოლო იმ შემთხვევაში თუ ეს იქნება საგანგებო და საომარი, ამ შემთხვევაში არის მხოლოდ 3000 ლარი. ანუ პროპორცია და თავსებადობა სისტემურობის თვალსაზრისით კანონმდებლობასთან გვაქვს, არ არის რაიმე სიახლე, მსგავსი სანქციები არის და მიგვაჩნია, რომ ეს საშიშროების მიხედვით ჩვენთვის თავარი ძირითადი ამოცანა არის ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლე და ჯანმრთელობა. ამიტომ ჩვენ გარკვეული ნიშნით, ან უფრო ნაკლები სანქციის დაწესებით იმ პრევენციას ვერ მივაღწევთ. ამას გვიჩვენებს ასევე წარსული პერიოდიც. დღევანდელი მოცემული სიტუაციაც. თუ მეტყვით იმას, რომ მაშინ შეიძლება 2000 ლარიც არ იყოს საკმარისი გეთანხმებით, შეიძლება 2000-იც არ იყოს საკმარისი, მაგრამ ან უფრო ნაკლების ჩამოწევა, ან სასამართლოს რომ დაუტოვოთ თავისი შეხედულებისგან გამოიყენოს ეს, ფიზიკურად არ არსებობს ამ დროს სიტუაცია, რომ პატრულმა ჯერ არ გამოუწეროს სანქცია, გადაიყვანოს დაავადებული პირი ან პოტენციურად რისკის მატარებელი, რომ შეიძლება სხვებსაც გადაძოს ეს დაავადება და სასამართლომ იმსჯელოს, რამდენი დაადგინოს. ამიტომ პატრულმა უნდა გამოწეროს ან ფინანსთა სამინისტროს შესაბამისმა ორგანომ ფიქსირებული უნდა იყოს ეს და ესეც 2000 ლარიც არის შეჯერებული. რაც შეეხება დაკავებასთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, ეს იქნება დაუმორჩილებლობა, ვინაიდან პრეზიდენტის დეკრეტის
თუ საგანგებოს და საომარის დროს არის, მაშინ იქნება დეკრეტის დარღვევა, იმ შემთხვევაში თუ კი ჩვენ გვაქვს საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ კანონიც ასევე და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ კანონში ასევე ჩნდება ეს ჩანაწერი, რომ შესაბამის ორგანოს შეუძლია შეაჩეროს მოქალაქე, თუ კი მას აღენიშნება რაიმე ნიშანი იმის, რომ შესაძლებელია ინფიცირებული იყოს და გადაიყვანოს. შესაბამისად, თუ პატრულის მოთხოვნას ვინმე არ დაემორჩილება, რა თქმა უნდა იქნება ეს დაუმორჩილებლობა, მაგრამ არა ადმინისტრაციული დაკავების დაუმორჩილებლობა, ეს დაკავება არ არის. ამიტომ ვამბობთ, რომ დაკავება ხორციელდება იმ მიზნით, როდესაც უნდა წარადგინო პირი სასამართლოში და აქ სასამართლოში ვერ წარვადგენთ ფიზიკურად დაავადებულ პირს ან პოტენციურად იმ რისკის მატარებელს, რომ შესაძლებელია დაავადება ჰქონდეს. ამიტომ ხდება ეს სამართლებრივი საფუძველი დღეს არსებობს საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ კანონში, გვიწერია, რომ თუ ესეთი პირი არის დაავადებული, შესაბამის ორგანოს შეუძლია გადაიყვანოს კარანტინში ან იზოლაციის წესში, მაგრამ არ არის მოცემულობა, როდესაც ადმინისტრაციულ სამართალდარღვევას ჩადის. ამიტომ ამის დამატებით განმარტებას ვახდენთ. აი ეს არის რეალურად ის პასუხები, რაზეც თქვენ გინდოდათ, რომ გამეცა პასუხი. მადლობა. მადლობთ დაზუსტებები, ქალბატონი ეკაბესელია. მე მგონია, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ორი ძალიან პრინციპული, ესე ვთქვათ, კომენტარი მაქვს. პირველი, პრევენცია არ არის 2000 ლარი, იმიტომ რომ ვიღაცა 2000 ლარს ისე გადაიხდის, რომ თვალს არ დაახამხამებს და მისთვის არ არის ეს შემაკავებელი, ვიღაცისთვის ეს შეიძლება აღმოჩნდეს, კიდევ ერთხელ ვამბობ, ნახევარი ცხოვრება შეიძლება იმუშაოს და ვერ დააგროვოს, ხო? ამიტომ ინდივიდუალურია. ეს და პრევენცია 2000 ლარი კი არა, უადო თავისუფლების აღკვეთა გვაქვს და ადამიანებს მაინც კლავენ. ვერაჩერებს სასჯელის უკიდურესი ზომაც კი ადამიანს, ამიტომ ვერ ვიტყვით, რომ ეს პრევენცია იქნება, ამიტომ მე მგონია, რომ აუცილებელია ეს გრადაცია. მეორე, არასწორი განმარტებაა ის, რომ პატრულს და პოლიციელს არ შეუძლია სხვა ალტერნატივა ქონდეს. მაგალითად, შეუძლია გააფრთხილოს დამრღვევი მძღოლი და შეუძლია პირდაპირ ჯარიმა გამოუწეროს. ესეთი ალტერნატივები ჩვენ გვაქვს, ამიტომ ნუ ვიტყვით იმას, რომ პოლიციელს არ შეუძლია ქონდეს ალტერნატივა და ერთი სახელი უწერია. ეს დაასრულებინეთ. ადმინისტრაციულ კოდექსში არსებობს ალტერნატიული სახელები, რომელსაც პოლიციელები იყენებენ. ამიტომ ეს არ არის სწორი განმარტება და ბოლოს რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მე მაფიქრებს კონსტიტუციურობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ თუ პირმა დაარღვია კარანტინის წესი და პოლიციელი მას აჩერებს და იძულების წესით გადაყავს იმ ადგილას, სადაც უნდა წაიყვანოს და სწორია უნდა წაიყვანოს, მისი თავისუფლება იზღუდება და საკონსტიტუციო სასამართლო და ევროსასამართლო განმარტავს, რომ პირის ნებისმიერი გადაადგილების შეზღუდვა არის დაასრულებინეთ. პრინციპში დავასრულე ბატონო არჩილ, აი ეს ორი მათ მაფიქრებს, რომ ხარვეზის მატარებელი არის და ალბათ ღირს დაფიქრებათ, იქნებ გასწორდეს ეს ჩანაწერები. მადლობთ ბატონი ბექანაშვილი. ესე იგი, აქ არის ჩვეულებრივად სოციალური სამართლიანობის პრინციპზე ლაპარაკი. მე მესმის, რომ ეს არის ძალიან მძიმე დარღვევა, იმიტომ რომ საფრთხეს არა მხოლოდ შენ თავს უქმნი, არამედ სხვასაც უქმნი და ასე შემდეგ. გასაგებია. უბრალოდ მე ვამბობ, რომ ისეთ მდგომარეობაში არ ჩავაგდოთ ეს ადამიანი, რომელიც მის ცხოვრებას მთლიანად დიამეტრულად შეცვლის. გესმით? ანუ სოციალურად დაუცველს, რომელსაც დავაჯარიმებთ მაგალითად 2000 ლარით, დამერწმუნეთ, რომ ის ამ მდგომარეობიდან ვეღარ ამოვა. შემდეგ დაედება მის სოციალურს ყადაღა, ასე შემდეგ და ასე. ხო იცით როგორ ხდება, ხო? იმიტომ რომ ერთი ხელით ჩვენ რაღაცას ვაკეთებთ, მაგრამ სხვა მექანიზმები გამართული არ გვაქვს. მაგალითად, ამ შემთხვევაში ყადაღა უნდა დაედოს თუ არა მის ანგარიში და ასე შემდეგ, როდესაც ვეღარ გადაიხდის. გესმით? ეს ერთი საკითხია. მეორე ხა პატრულს რაც შეეხება. პატრულმა შეიძლება პირდაპირ გამოწეროს ჯარიმა. ამაზე ლაპარაკი არ არის. ოღონდ არ განსაზღვროს შემდეგ სხვა ადმინისტრაციულმა ორგანომ, რომელიც ამაზე არის პასუხისმგებელი, მან განსაზღვროს ამ ჯარიმის ოდენობა. თორემ პატრულმა გამოწეროს ჯარიმა. პატრულის ჯარიმის გამოწერაზე არ ვლაპარაკობ, რომ მას ეს განსაკუთრებული დისკრეცია მივცეთ თუ არ მივცეთ, თვითონ განსაზღვროს ჯარიმის ოდენობა. გესმით? ანუ ატანადი რო იყოს იმ ადამიანისთვის ეს ჯარიმა, ამას საუბრობ, ამიტომ უნდა შეუფარდო და მიუსადაგო. დაასრულებინეთ. მის შემოსავალს რომ მიუსადაგოთ, იმიტომ რომ ვინც სოციალურად დაუცველზე ალაპარაკობს, შეიძლება 200 ლარი კონდეს, 300 ლარი კონდეს ხელფასი. ანუ მისთვის 1000 ლარი იგივე სიმძიმის არის, როგორც ადამიანს, რომელსაც აქვს მაგალითად 3000 ლარი ხელფასი და 2000 ლარს რო გადაიხდის. გესმით? ამას ვსაუბრობ რა. იმიტომ რომ რაღაცა ლოგიკურ ჩარჩოში რომ მოვაქციოთ ეს ყველაფერი, რომ ეს ამ ადამიანების მდგომარეობა, რა ვიცი, ახლა ძალიან არ დავამძიმოთ.
მადლობთ. გთხოვთ თუ პასუხოთ ბატონო ანი. კი ბატონო, მადლობა. გასაგებია, რა თქმა უნდა, არავისთვის არ არის სასიხარულო საუბარი სანქციებზე, თუნდაც იმასთან მიმართებაში, რომ გარკვეული ქმედებებისთვის, თუნდაც 500 ლარი შეიძლება ვიღაცისთვის ეს 500 ლარი იყოს ძალიან მძიმე. შესაძლებელია 200 ლარი იყოს ძალიან მძიმე, ხო? ამას ჩვენ ვერ გამოვითვლით ამას, ხო? კი ბატონო, სხვა პარამეტრებით გამოთვლადია გეთანხმებით, თუმცა ნახეთ, ჩვენ მეორე მომენტიც არის და ძალიან აბსოლუტური უმრავლესობის განწყობაც მოსახლეობის, რომ არ გაქვთ თქვენ უფლება, ხელისუფლებას, რომ ადამიანს დაუწესოთ პირობითად 50 ლარი ამ შემთხვევაში და ამ ადამიანმა გადასდოს კონკრეტული დაავადება სხვა პირს. რამაც შეიძლება ამ ადამიანის სიკვდილი გამოიწვიოს. ამ ადამიანებს რა უპასუხოთ? რა პასუხი გვაქვს ჩვენ იმ ადამიანებისთვის? თქვენ რო ერთ მხარეს ხედავთ, გასაგებია და ჩვენც ხედავთ და გეთანხმებით, რომ ეს თემა არის, მაგრამ არის მეორე მხარეც. ჩვენ გვაქვს პასუხისგებლობა, ხო, ჩვენი საზოგადოების წინაშე. ამიტომ ყველა რაციონალური გათვლით ეს იმდენად შემაკავებელი ეფექტის მქონე უნდა იყოს და პრევენციის, რომ არავინ თავში აზრად არ გაივლოს, არც მე და არც არავინ აბსოლუტურად, რომ დაარღვიოს ისეთი თან აქ არ არის უბრალოდ დარღვევაზე საუბარი. აქ არის ისეთი დარღვევა, რომელიც საფრთხეს უქმნის, პირდაპირ საფრთხეს უქმნის სხვა მოქალაქეების სიცოცხლეს და მათ ჯანმრთელობას. აქ რომ იყოს უბრალოდ დარღვევა და საფრთხის შექმნაზე არ იყოს ამხელა საფრთხის შექმნაზე საუბარი, გავიზიარებდით და დაგეთანხმებოდით, თუმცა ამოცემულობით ამას ვერ გავიზიარებ სამწუხაროდ. შესაბამისად, რაც შეეხება კიდევ ერთ შეკითხვას, სტრასბურგიც და ზოგადად საკონსტიტუციოც აქ იმსჯელებდა იმასთან მიმართებაში, თუ კი ეს იქნებოდა რეპრესიული მექანიზმი. თუ აქ ექნებოდა მიზანი, რომ დაეკავებინა პირი, ანუ გადაყვანა, თავისუფლების შეზღუდვა განხორციელდებოდა იმ მიზნით, რომ მისი წარდგენა მომხდარიყო სასამართლოში. ეს იქნებოდა რეპრესიული მექანიზმი და აქ დაგეთანხმებით, შეიძლებოდა განხდარიყო ეს სამსჯელო, რამდენად გვაქვს უფლება, რომ პრევენციული მიზნით დავაკავოთ. ამ შემთხვევაში ეს აღარ იქნებოდა პრევენციული დაკავება. ეს არის სწორედ ამიტომ სტრასბურგის პრეცედენტებიც ამას უთითებენ, რომ ეს არ არის რეპრესიული მექანიზმი, ეს არ არის წარდგენა სასამართლოში გასამართლებისთვის და მისი გარკვეული ვადით დაყოვნება, არამედ ეს არის სწორედ პრევენციული მიზნით საკარანტინო და იზოლაციის სივრცეში მოსათავსებლად. სწორედ ამ მიზანს ემსახურება. ეს მიზანი რომ არ ქონდეს, მაშინ შენიშვნას მივიღებდით და გავიზიარებდით. აქედან გამომდინარე, აქ კონსტიტუციურობის თვალსაზრისით პრობლემა არ იქნება, შესაბამისად, თუ იქნება, ჩვენი პასუხისმგებლობა იქნება დავიცავთ პოზიციებს. თეორიულად ყველაფერზე შეიძლება ადამიანმა იმსჯელოს, თუმცა პრევენციული მექანიზმი და სხვათა სიცოცხლის და ჯანმრთელობის დასაცავად პირის განცალკევება და გადაყვანა ნებადართულია. დღესაც არის ნებადართული საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ კანონით, ქალბატონო ეკა, სადაც თუ პირი არ არღვევს წესს, ვიდრე დაარღვევს, შეუძლია გადაიყვანოს შესაბამისმა სამსახურმა. სხვანაირად ალოგიკური იქნება, ხო? აბა თუ ხედავთ, რომ ადამიანი ინფიცირებულია ან ინფიცირების რისკის ქვეშ არის და ვინმეს გადასდებს, თუ ის არ გადავიყვანეთ, ნებისმიერ ეს გადაყვანა, რა თქმა უნდა, არის მისი უფლებების შეზღუდვა თავისუფალი გადაადგილების. ამიტომ, ვინაიდან ჩვენ სწორედ სასამართლოში არ გადავყავს გასამართლების, არამედ გადავყავს კარანტინში და იზოლაციაში, ამიტომ არის ეს პრევენციული და კონსტიტუციურობის თვალსაზრისით აქ პრობლემები არ გვექნება. შესაბამისად, ეს არის პირველ მუხთან მიმართებაში, თუმცა სხვა პუნქტებიც არის და 177 მუხლის მე-15 პუნქტთან მიმართებაში მეორე ნაწილზე გადავიდეთ მაშინ ბატონო ანდრი. კი ბატონო, მეორე ნაწილი ხომ არ არის მეორე ნაწილთან დაკავშირებით. მეორე ნაწილში ცვლილებები გვაქვს წარმოდგენილი. ცვლილებები მესმის, უბრალოდ კითხვები ხომ არ აქვთ ჩვენს კოლეგებს. ქალბატონო ეკა, მეორე ნაწილზე. რაც შეეხება საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევას, საომარი საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევას. ეს არის დეკრეტით განსაზღვრული შემთხვევები, მას კანონის ძალა აქვს და მოქმედებს იმ ვადით, რა ვადითაც საგანგებო მდგომარეობა არსებობს. ხომ არ გააჩენს ამ მუხლის შემოღება ადმინისტრაციულ კოდექსში ისეთ განცდას, რომ დღეს რომ ამ გადაწყვეტილებას იღებენ შესაბამისი ორგანოები, რომ ეს არ არის, ესე ვთქვათ, სამართლებრივად გამყარებული, იმიტომ რომ ამიტომაც არასდროს არ იყო ესეთი ფორმით შემოტანილი, რომ საგანგებო მდგომარეობის დროს, როდესაც ვინმე არღვევს ამ რეჟიმს, ის ისედაც პასუხს აღებს იმითი, რაც დეკრეტში წერია. ამიტომ აქ ამის შემოტანა ეჭქვეშ ხო არ დააყენებს იმ გადაწყვეტილებებს, რაცაც ამ პერიოდში იღებენ შესაბამისი ორგანოები და ხომ არ გიფიქრიათ, რომ რამდენად აუცილებელია ამის ჩაწერა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში.
გთხოვთ უპასუხოთ ბატონო. მადლობა. პირველ რიგში გეტყვით რა იცვლება და დაუბრუნდები თქვენს შეკითხვას. აქ 177 მუხლის მე-15 პუნქტში ჩვენ გვაქვს დისპოზიცია ისე ჩამოყალიბებული, ამასთან დაკავშირებით ჩვენ კომიტეტიც დავაფიქსირეთ პოზიცია და გუშინ ბატონმა მერაბ ქვარაიამაც დააფიქსირა პოზიცია, რომ მხოლოდ პრეზიდენტის დეკრეტზე არ ყოფილიყო მითითება სანქციის ნაწილში. აქამდე გვეწერა, რომ გამოიწვევს ფიზიკური და იურიდიული პირის პასუხისმგებლობა საქართველოს პრეზიდენტის დეკრეტის შესაბამისად, თუმცა ახლა მაინც განჭვრეტადობისთვის კიდევ უფრო მეტი სიცხადისთვის ჩვენ ვწერთ, რომ გამოიწვევს ფიზიკური პირის დაჯარიმებას, როგორც დღეს არის დეკრეტით გათვალისწინებული 3000 ლარით, ხოლო იურიდიული პირისა 15000 ლარით, თუ საქართველოს პრეზიდენტის დეკრეტით სხვა რამ არ არის დადგენილი. აი ესეთი ჩანაწერი იქნება სანქციის ნაწილში ამ მუხთან მიმართებაში. რაც შეეხება გაბატონო ეკას შეკითხვას, ჩვენ გვაქვს შემდეგი მოცემულობა, რატომ დაგვჭირდა და რატომ წერთ. ჩვენ აქამდე არ გქონია შემთხვევა, როდესაც მსგავს შემთხვევაში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადებულა, საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების შედეგად შემოტანილი ყოფილა პასუხისმგებლობა და შესაბამისად სისხლის სამართლის კოდექსში ან ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ზოგიერთ შემთხვევაში არის მითითებები, ზოგიერთ შემთხვევაში არ არის მითითებები. იმისთვის რომ სინქრონიზაციაში იყოს ეს ყველაფერი, დამატებით რომ იყოს განსაზღვრული ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში, მხოლოდ ამისთვის შემოდის, თუმცა ის რომ დეკრეტი არის ორგანული კანონის მქონე აქტი და დეკრეტით სრულიად შესაძლებელია პასუხისმგებლობის შემოტანა. ეს განსაზღვრულია როგორც 71 მუხლის შესაბამისი პუნქტით და იქ საუბარია სხვათა შორის ერთ რამეზე, რომ დეკრეტი როგორც ასეთი იურიდიულ ძალას არ კარგავს საგანგებო მდგომარეობის გაუქმების შემდეგ. ჩვენ 71 მუხლის მესამე ნაწილში გვიწერია, რომ გამოსცემს პრეზიდენტი დეკრეტებს, რომლებიც მოქმედებს შესაბამისად საომარი ან საგანგებო მდგომარეობის გაუქმებამდე. ეს ნიშნავს იმას, რომ დეკრეტი იურიდიულ ძალას ინარჩუნებს და აქ არ წერია ის, რომ საგანგებო საომარი მდგომარეობის გაუქმების შემდგომ დეკრეტი კარგავს იურიდიულ ძალას. დამატებით ჩვენ პრაქტიკული მოქნილობის თვალსაზრისით და შესაბამისი კანონმდებლობის გამოყენებადობის თვალსაზრისით მიზანს შეწყვეტად მივიჩნიეთ დამატებით სისხლის სამართლის კოდექსში და ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში შემოტანა. ამიტომ არის ასახული აქ 177 მუხლის მე-15 პრიმა ნაწილად. მადლობთ. მესამე ნაწილზე ხომ არ არის კითხვები? მესამე ნაწილი დარჩენილია უცვლელად. მეოთხე? მეოთხეც დარჩენილი არის უცვლელად. მეხუთე ნაწილი? მეხუთე ნაწილიც დარჩენილია უცვლელად. მეექვსე? მეექვსეშიც შინაარსობრივი ცვლილებები არ გახლავთ. კი ბატონო, მეორე მუხლში ხომ არ არის? მეორე მუხლშიც შინაარსობრივი ცვლილებები არ არის. მესამე? არც მესამეში არ გახლავთ შინაარსობრივი ცვლილებები. მადლობთ. გადავდივართ შემდეგ საკითხზე. საქართველოს კანონის პროექტი ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის ცვლილებების შეტანის შესახებ. პირველი მუხლის მეორე ნაწილი აქ ხომ არის? აქ უბრალოდ მთლიანად ნუმერაცია ისეა წარმოდგენილი, რომ მხოლოდ ერთი მუხლია. შესაბამისად აქ არ არის ცვლილებები შინაარსობრივი. კი ბატონო, კითხვები? მეორე მუხლში ცვლილებები არ გახლავთ შინაარსობრივი. შემდეგი საკითხი საქართველოს კანონის პროექტი საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის ცვლილებების შეტანის შესახებ. აქ პირველ მუხლში 359 პრიმა მუხთან მიმართებაში გვაქვს იგივე ანალოგიური ცვლილება, რაზეც თქვი რომ გუშინ ბატონმა მერამაც გააჟღერა ეს პოზიცია და კომიტეტზეც ვიმსჯელეთ დღეს ჩვენ და აქაც სანქციის მითითება ხდება პირდაპირ, ანუ 359 პრიმა მუხლი იქნება ჩამოყალიბებული სანქციის ნაწილში შემდეგნაირად, ნაცვლად ისჯება საქართველოს პრეზიდენტის დეკრეტის შესაბამისად იქნება მითითება ისჯება თავისუფლების აღკვეთით ვადით 6 წლამდე თუ საქართველოს პრეზიდენტის დეკრეტით სხვა რამ არ არის დადგენილი და ასევე იქნება შენიშვნა რომ ამ მუხლით გათვალისწინებული ქმედებისათვის იურიდიული პირი ისჯება ჯარიმით, საქმიანობის ფლების ჩამორთმევით ან ლიკვიდაციით და ჯარიმით თუ საქართველოს პრეზიდენტის დეკრეტით სხვა რამ არ არის დადგენილი. კითხვები? ბატონი ბექანაცხლიშვილი. ბატონო ანდრი, ეხა ამასაც ეხება და წინა კანონსაც ეხება. ანუ დაჯარიმების შემთხვევაში გადახდა როდის უწევთ ამ ადამიანებს?
რამდენი ხანი აქვს თუ ადარო გადაიხადე? შესაბამის ვადაში 30 დღე სტანდარტულად. 30 დღე სტანდარტულად, ხო? ეს არ იქნება მიბმული გარკვეული თვალსაზრისით შეზღუდვების ხანგრძლივობასთან? გამომდინარე იქიდან რომ უყურეთ როგორი ვითარება, რიგ შემთხვევაში ზოგიერთი სამსახურები გაჩერებულია, შეზღუდვების მოხდის შემდეგ ეს სამსახურები ამუშავდება. ხო არ აჯობებს, კი არ გავაუქმოთ ეს ჯარიმები. არამედ შესაბამისად, როდესაც ამუშავდება, სამსახურს დაიწყებს ის ადამიანი და ჩადგება ჩვეულებრივ კალაპოტში ცხოვრება, მაშინ დაეკისროთ ამ ჯარიმის გადახდის ვალდებულება. გესმით, დღეს შეიძლება ფიზიკურად ვერ გადაიხადონ უბრალოდ. ის მოლოდინი, რაც სახელმწიფოსაც აქვს, ის მოლოდინიც არ შესრულდეს უბრალოდ. მესმის. ბატონო ბექა ნახეთ, აქ განსაზღვრული არის მაქსიმალური ვადა, ვინაიდან ამ შემთხვევაში შესაძლებელი არის მეტი ლავირება და მინიმალური ვადა აქ არ გვაქვს დადგენილი, მაქსიმალური ვადა დავადგინეთ სისხლის სამართლის კოდექსის შემთხვევაში, ვინაიდან ამ შემთხვევაში სრულიად შესაძლებელია სასამართლოში ამ საკითხის გადატანა, ვინაიდან ეს არის სისხლის სამართლის საქმე. რაც შეეხება გადავადებებს და ასე შემდგომ, ეს საკითხი აქ ადმინისტრაციულით და სისხლის სამართლის კოდექსით ვერ დარეგულირდება. ჩვენ ვერ დავარეგულირებთ ამას. ჩვენ შეგვიძლია სამომავლოდ იგივე ჩვენ არაერთი აქტი გამოგვიცია, ჰუმანური აქტი, ერთ შემთხვევაში იყო 2018 წლის ბოლოს, თუ არ ვცდები, როდესაც ჩვენ ადმინისტრაციული სამართალდარღვევებისგან გავათავისუფლეთ 2019 წლის ბოლოს შესაბამისი მოწყვლადი სოციალური ჯგუფები და ადმინისტრაციული სამართალდარღვევებისგან გავათავისუფლეთ, საკმაოდ კარგი ჰუმანური აქტი იყო, ასევე გარკვეული პროექტი შემოსული არის დღესაც პარლამენტში, რომელიც ითვალისწინებს პარკირებისთვის, უკვე დარეგისტრირებულია საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებამდე დარეგისტრირდა პროექტი, რომელიც პარკირების ჯარიმებისთვის გარკვეულ შეღავათებს ითვალისწინებს, ეგრეთ წოდებული, გარკვეულად ამნისტიის ძალის მქონე აქტი, არა პირდაპირ გაგებით ამნისტია, მაგრამ მსგავსი შინაარსის მატარებელი იქნება. ესეთი მიდგომები ყოველთვის შეიძლება გქონდეს. ეს არის უკვე პარლამენტის პრეროგატივა და არა ამ კანონმდებლობის ნაწილი, ამ კანონმდებლობაში ამას ვერ გავწერთ. ეს არ არის გაწერადი ამ კანონმდებლობაში. მადლობთ. მეორე ნაწილზე ხომ არ არის კითხვები? ცვლილებები არ არის მეორე მუხლში. მუხლი 2. მუხლ 2-ში ცვლილებები არ გახლავთ. თანამოხსენებას ხომ არ სურს გამოსვლა? შემდეგ კანონი საქართველოს კანონის პროექტი საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. აქაც ერთი მუხლი პირველია, მუხლ პირველში ჩვენ პრაქტიკულად მხოლოდ ერთი დაზუსტება შეგვაქვს, ქალბატონი ეკას შეკითხვაც იყო ქალბატონო სოფოკილაძემ დასვა ეს საკითხი პირველი მოსმენით განხილვის დროს უფლებების თვალსაზრისით, რომ მაქსიმალურად შემჭიდროვებული ყოფილიყო კარანტინში მოთავსების ვადა პირის და გარკვეული დათქმა გაგვეკეთებინა დამატებით კიდევ. ამიტომ აი აქ პირველ მუხლში საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ კანონში პირველ პრიმა პუნქტში, როდესაც არის ჩანაწერი გაკეთებული, რომ იზოლაციისა და კარანტინის წესის დარღვევის შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტროს უფლებამოსილი პირი უფლებამოსილია სიცოცხლისთან ჯანმრთელობის დასაცავად გამოიყენოს სამართალდამხმარე ფიზიკური პირის შესაბამის სივრცეში მოსათავსებლად გადაყვანა, აქ ჩაემატება გონივრულ ვადაში გადაყვანა, რომ დამატებით გადაზღვევა იყოს ვინმე ბოროტად არ ისარგებლოს, თუმცა თუ ვინმე ბოროტად ისარგებლოს, რა თქმა უნდა, ამისთვის პასუხისმგებლობა დადგენილია სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებისთვის და შესაბამისი პასუხი მოეთხოვება, თუმცა მაინც ვაზუსტებთ, რომ გონივრულ ვადაში მოხდეს გადაყვანა. კი ბატონო. კითხვები ხომ არ არის? პირველ მუხლთან დაკავშირებით. მეორე მუხლში ცვლილებები არ გახლავთ წარმოდგენილი. თანამოხსენებას ხომ არ სურს გამოსვლა? ალტერნატივა ხომ არ არის დარეგისტრირებული? კომიტეტები? დამოუკიდებელი წევრები? ქალბატონი ეკაბესელია. მადლობა ბატონო არჩილ. რადგან გარკვეული ცვლილებები მოხდა როგორც სისხლის სამართლის კოდექსის მუხლის ნაწილში, ერთში ისევე მეორეში, ხო? კარგი იქნებოდა რომ მესმის საგანგებო მდგომარეობაში მუშაობთ, მაგრამ რო არ ქონდა ტექსტი, ამიტომ მე პირადად ეხლა მოვისმინე, როგორც მოვისმინე, კორექტირება მოხდა იმ ნაწილში, რომელიც პრეზიდენტის დეკრეტს ეხება. კარგია რომ ეს ჩასწორდა, იმიტომ რომ ეს გარკვეულ უხერხულობას მართლა ტოვებდა, იმიტომ რომ გამოდის რომ ეხლა მაშინ არ აქვს
ამით ვამბობთ, რომ არ აქვს სამართლებრივად ისეთ ძალა იმ გადაწყვეტილებებს, რასაც ეხლა იღებს პრეზიდენტის დეკრეტით შესაბამისი უფლებამოსილი პირი, რაც არასწორი განმარტება იქნებოდა. ასე რომ ეს რო გასწორდა კარგია, მაგრამ მე ისე ვერ დავეთანხმები იქ იმ ნაწილში, სადაც ჩვენ ვტოვებთ ესეთ ფიქსირებულ ჯარიმას. მგონია, რომ ეს არ არის სამართლიანი მიდგომა. კიდევ ერთი განმარტება, რაც კითხვაში გამომჩა, ის რომ საბოლოოდ შეიძლება ასეთმა პირებმა, ვისაც ჯარიმას შეუფარდებს პოლიციელი, შეიძლება გაასაჩივროს და ალბათ ბევრი გაასაჩივრებს სასამართლოში, სხვა საკითხია რამდენად სამართლიანი იქნება ეს გადაწყვეტილება, მაგრამ მოსამართლეს მაინც უნდა ქონდეს შესაძლებლობა, რომ თუ ჩათვლის, რომ ეს ადამიანი არ ემსახურებს 2000 ლარიან ჯარიმას, შეიძლება შეუფარდოს ნაკლები. და ამიტომაც აუცილებელია კანონში იყოს ესეთი ჩანაწერი, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ გათვლილი იმაზე, ადმინისტრაციული ოქმის შემდგენი პირი, პოლიციელი იმოქმედებს თუ არა კონკრეტულად აი ამ ჩანაწერით. ჯერჯერთ როგორც გითხარით, თქვენც იცით ახლა ვინც საჭესთან სიხართ და ატარებთ მანქანას, რომ პოლიციელს შეუძლია ალტერნატიული მათ შორის სანქცია გამოიყენოს და მაშინვე არ დააჯარიმოს დამრღვევი, შეიძლება გააფრთხილოს. ის თვითონ აფასებს ამას, ისევ როგორც სხვა დარღვევების შემთხვევაში დააკავოს პირი საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევისთვის თუ არ დააკავოს. ამიტომ მე მგონია, რომ ესეთი ჩანაწერი, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ ყველა ერთნაირად უნდა დავსაჯოთ 2000 ლარით, არასწორია. ჯერაც ერთი ამ ქვეყანაში არ არის ყველა ერთნაირ მდგომარეობაში ადამიანი, არ არის ერთნაირი დარღვევა. სხვადასხვა შეიძლება იყოს სიმძიმის მიხედვით, სხვადასხვა შეიძლება იყოს შინაარსის მიხედვით და ამიტომ არ ვარგა, როცა კანონში წერია ესეთი რამ. აი მაგალითად, სადაც სისხლის სამართლის კოდექსში ახლა ჩასწორებულ ვერსიაში, რაც ეპირად მოვისმინეთ, თქვა ბატონმა ანდრიმ, რომ 6 წლამდეა, ხო, თუ არ ვცდები თავისუფლების აღკვეთა. ნუ მე მგონია, რომ ესე ძალიან დიდია საშილის თვალსაზრისით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იქ არის შესაძლებლობა 6 წელზე ქვემოთ გამოიყენოს თქვა სასამართლომ. ამიტომ ერთი მგონია, რომ საჭიროა შეცვლა ამ კონკრეტული სანქციის და მისი დაწევა, რომ ვიფიქროთ ისედაც შეჭირებულ ადამიანებზე უფრო მეტად. მადლობთ, ბექანაცლიშვილი. ხო, მე ისევ ესე იგი გთხოვთ უბრალოდ, რომ გაითვალისწინოთ ეს შენიშვნები, გამომდინარე იქიდან, რომ არ არის დიდ სირთულესთან დაკავშირებული ამ ცვლილებების განხორციელება, კიდევ ერთხელ ვამბობ, გამომდინარე იქიდან, რომ თუ ჩვენ ამის აღრიცხვას მოვახდენთ შემოსავების მიხედვით, დამერწმუნეთ, რომ ეს მომავალშიც გამოგვადგება. მე გეტყვით, მთავრობა რატო არ დგამს ამ ნაბიჯს შემი გადმოსახედიდან? იმიტომ რომ მას რეალურად აქამდე ჩვენი მოქალაქეების შემოსავლები აღრიცხული არ აქვს. გესმით, გრადაცია არ არის გაკეთებული, იმიტომ რომ პროგრესული გადასახადი არ არსებობს, აბსოლუტურად ყველა ერთი და იგივე სისხლის იხდის ეგრეთ წოდებული ბრტყელი გადასახადის მიხედვით. ეს კულტურაც არ დამკვიდრებულა. მაგალითად, დღეს ერთი და იგივე გადასახადს იხდის, ანუ საშემოსავლოს, ვისაც 5000 ლარი აქვს ხელფასი, ვისაც 20000 ლარი აქვს ხელფასი და ვისაც 500 ლარი აქვს ხელფასი. სხვა ქვეყნებში, სადაც სოციალური სამართლიანობის პრინციპი უფრო მაღლა დგას და მნიშვნელოვანია, იქ შესაბამისად შემოსავლის მიხედვით ხდება როგორც გადასახადის გადახდა, ისე შესაბამისად ჯარიმის გადახდაც. ამიტომ დღეს შეუძლია მთავრობას უბრალოდ ეს ნაბიჯი გადადგას, წინ წაიგდოს საქმე და მოახდინოს ამ ჯარიმის, თუ მთავრობის მიერ არის შემოთავაზებული ეს კანონი, არ ვიცი, ამ ჯარიმის შესაბამისად მიბმა ზუსტად შემოსავლებზე. მეორე საკითხი. უყურეთ, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ სასამართლოში გასაჩივრების უფლება აქვს, ეგ გასაგებია. მაგრამ მოდით გონივრული ვადა ვივცეთ ამ ადამიანებს. ესე იგი, 3 თვე მაინც იყოს გადახდის შესაძლებლობა, გესმით? იმიტომ რომ დაახლოებით გათვლები რაც არის, 3 თვეში მეტნაკლები სურათი მაინც უნდა გქონდეს ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობა პირველ ნაბიჯებს გადადგამს თუ არა იმ მიმართულებით, რომ ცოტა მაინც კალაპოტში ჩადგეს. ეხლა ჩვენ რო ადამიანს დავაჯარიმებთ ნებისმიერი შემოსავლის მქონე ადამიანს. ნუ ვისაც არ აქვს იმდენი შემოსავლი, რომელიც თქვა ერთი ხელის მოსმით ამ 2000 ლარს გადაიხდის, ხო? დამერწმუნეთ, რომ ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩავაგდებთ. იმიტომ კი არა, რომ მან რამე უნდა მოიკლოს, ოჯახს რაღაცა უნდა მოიკლოს და ეს თანხა სხვაგან უნდა მიმართოს. უბრალოდ ფიზიკურად არ ექნება. იმიტომ რომ უამრავმა ადამიანმა სამუშაო დაკარგა.
გესმით? ანუ ის ადამიანები, რომლებიც სოციალურად დაუცველები არ არიან, ისიც ამ მდგომარეობაში აღმოჩნდებიან. ამიტომ იქნება ერთი თვე კი არა, 3 თვე ან 4 თვე თქვა და 4 თვის შემდეგ დადგეს შესაბამისად აი ამ ვალდებულების შესრულება იმ მოქალაქეების მიმართ. გამომდინარე იქიდან, რომ მაშინ მართლაც შეიძლება მათ ჰქონდეთ შანსი უბრალოდ რომ ამ პასუხისგებლობას უპასუხონ. ამიტომ ვიფიქროთ ამ დროზე, გარდამავალ დებულებებში ჩავწეროთ. შეიძლება კანონში ამის ჩაწერა, ხო? მადლობა. მადლობთ. ამით მოიწურა დამოუკიდებელი წევრების გამოსვლები, ფრაქციებს ხომ არ სურთ გამოსვლა? უმრავლესობის წარმომადგენელი. ბატონო ანრი დასკვნით სიტყვა. დიახ, რამდენიმე სიტყვით. პირველი იურიდიული თვალსაზრისით რომ მიყვეთ საკითხს. ჩვენ ან ვაწესებთ პასუხისგებლობას და ან არ ვაწესებთ. ეს არის პრინციპი. ამ შემთხვევაში ჩვენ გარდამავალი ვადით პასუხისგებლობას ვერ შემოვიღებთ, ეს ერთი. ამიტომ აუცილებელია პრევენცია იმისთვის, რომ ადამიანებმა ყველამ გავითავისოთ, რომ აუცილებელია მეტი სოლიდარობა, მეტი პასუხისმგებლობა, ერთმანეთის სიცოცხლის და ჯანმრთელობის მაქსიმალურად მოვუფრთხილდეთ და დავიცვათ. თუ ამაზე ჩვენ თანხმდებით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მე მჯერა, რომ ჩვენი საზოგადოება ამას ძალიან კარგად ეკიდება. რაც შეეხება ამ საკითხს, რომელსაც თქვენ სვამთ, ბექა, ჩვენ შეგვიძლია შემდგომში თუ რაიმე მექანიზმები ამის იქნება, შემდგომში შეგვიძლია ამ საკითხზე მსჯელობა. ამ ეტაპზე აქ პასუხისმგებლობის დაწესების თვალსაზრისით რაც არის განსაზღვრული, იმის იქით ვერ წავალთ. იურიდიული ტექნიკის თვალსაზრისით. რაც შეეხება ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას, ძალიან მნიშვნელოვანი, თუ ვინმე არ ეთანხმება და არ დაეთანხმება მისთვის ადმინისტრაციული წესით პასუხისმგებლობის დაკისრებას, ჩვენ ვაძლევთ შესაძლებლობას და კანონმდებლობა ითვალისწინებს, რომ მას ექნება გასაჩივრების უფლება ზემდგომ ორგანოში, თუ მასაც არ დაეთანხმა პირველ ინსტანციაში და თუ ამასაც არ დაეთანხმება მეორე ინსტანციაში. ვინმეს არ ექნება იმისი შთაბეჭდილება, რომ მისი უფლება არ აღდგა. სრულად ექნება შესაძლებლობა გაასაჩივროს. სასამართლოს ექნება სრული უფლებამოსილება გააუქმოს ის გამოცემული აქტი, თუ არასწორად მოხდა რაიმე. დანარჩენი სხვა რაზე ვსაუბრობთ? აქ ხომ არ არის რა უნდა შეაფასოს პატრულმა. აქ ხომ არ არის რაიმე შესაფასებელი. ან გამოხვედი იზოლაციიდან და კარანტინიდან, ან არ გამოხვედი. ეს არის პრინციპი. შესაბამისად, აქ შესაფასებელი რომ იყოს, დაგეთანხმებოდით, რომ შეიძლება ლავირება, რადგან აქ შესაფასებელი არაფერი არ არის. აქედან გამომდინარე, აქ სანქციის დაწევა ალოგიკურია. და მეორე, თუ კი ადამიანი ჩაიდენს რაიმე ტიპის ქმედებას, ანუ ჩვენ უნდა ვიცოდეთ და ჩვენ საზოგადოებამ ესეც უნდა იცოდეს, რომ თუ პირი მოქმედებს უკიდურესი აუცილებლობის მდგომარეობაში და კანონმდებლობით გათვალისწინებულია ეს, რა არის უკიდურესი აუცილებლობა, შესაბამის ისეთ მდგომარეობაში, რომ უფრო მაღალ სამართლებრივ სიკეთეს იცავს მის მიერ კანონის დარღვევით, ამ შემთხვევაში კანონმდებლობა ითვალისწინებს იმას, რომ მას პასუხისმგებლობა არ დაეკისრება. ანუ ესეც ჩაწერილია. სხვა ლავირების საშუალება და კიდევ სხვა რაიმე შესაძლებლობა აღარ გვჩება. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ჩვენი ვალდებულება ვიზრუნოთ ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას და დარწმუნებული ვარ და მჯერა, რომ შეკითხვები ვინც დასვით, თქვენც ამ პოზიციით ხართ გამსჭვალული, ყველაზე ჰუმანური, ყველაზე მეტად პროპორციული და თანმიმდევრული არის ეს სანქციები. ჩვენ შეგვიძლია კიდევ უფრო მკაცრი სანქციებით წავსულიყავით, თუ გადავხედავთ საზღვარგარეთის ქვეყნების გამოცდილებას, ნახეთ რაოდენობის სანქციების დაკისრებაზეა საუბარი. რა თქმა უნდა, ვიცით, იქაც რა შემოსავალი აქვს ადამიანებს, ვიცით ჩვენ ქვეყანაშიც რა შემოსავალი აქვს, თუმცა ჩვენი ერთადერთი მიზანი ამ პროპორციული სანქციების შემოტანის არის ჩვენი მოქალაქეების, მათი შვილების, მათი მშობლების, დების, ძმების სიცოცხლის და ჯანმრთელობის დაცვა. დიდი მადლობა. მადლობთ. ამოიწურა ამით პაკეტის განხილვა. გთხოვთ მომემზადოთ კენჭისყრისთვის მეგობრებო. 2 წუთში გვექნება კენჭისყრა.
კოლეგებო, გთხოვთ მოემზადოთ რეგისტრაციისთვის. გთხოვთ თანხმობას კენჭისყრაზე. გთხოვთ ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმი. ოთხმოცდათოთხმეტმა დეპუტატმა გაიარა რეგისტრაცია, კვორუმი მიღწეული აქვს. გთხოვთ თანხმობას კენჭისყრაზე, კოლეგებო. პირველი საკითხი არის კანონის პროექტი საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამცავთა კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ. მეორე მოსმენით გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრაზე. ოთხმოცდახუთი მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია მეორე მოსმენით. კანონის პროექტი საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამცავთა კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. მეორე მოსმენით გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრაზე. ოთხმოცდასამი მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. საქართველოს კანონის პროექტი საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ. მეორე მოსმენა. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრაზე. ოთხმოცდახუთი მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია მეორე მოსმენით. კანონის პროექტი საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. მეორე მოსმენით გთხოვთ ჩართოთ ეს საკითხიც კენჭისყრაზე. ოთხმოცდასამი მომხრე, ერთი წინააღმდეგი მიღებულია. პაკეტი მეორე მოსმენით ამოიწურა კენჭისყრელი საკითხები. კოლეგებო, 5 საათსა და 45 წუთზე იქნება ბიუროს სხდომა და 6 საათზე განვაახლებთ სხდომას. და შემდეგ მესამე პროცედურა კენჭისყრების და დავასრულებთ. ეხლავე წინასწარ გატყობინებთ, რომ კენჭისყრებს ჩავატარებთ სხდომის განახლებისთანავე. მადლობთ.